ჯულიან ბარნსის დასასრულის განცდა ისეთი წიგნია, რომელზე ფიქრიც კითხვის დიდხანს გაყვება. პასუხგაუცემელი შეკითხვები ისევ და ისევ დააბრუნებს თავარგმირების წარსულთან, ამ წარსულში დამალულ საიდუმლოსთან. ბუნებრივად ჩდება კითხვა, იქნებ ყველა ცდება, როცა დიდი ხნის წინ მომხდარ ამბებს იხსენებს, იქნებ ყველა მოგონება არასწორი აღქმისა და ანალიზის ნაყოფია. ზოგადად სამყაროში ცოტა რამ არის ბოლომდე ცხადი და ერთმნიშვნელოვანი და ასეა ჯულიან ბარნსის წიგნშიც.